აი და 100,000 გამომცერი. მილიარდი ნახვა. დედა რა გაისის მარი მქონდა. სტოპ, გაჩე, ვიდეო ჩავტარ. მოგესალმებით მეგობრებო, დღეს თქვენ არის ალექსი და ძალიან დიდი თხოვნა მაქვს, აი მთელი სულით და გულით გთხოვთ, ვინც ხართ ამ არხის გამომწერილი და ვინც არ ხართ, გამოიწერეთ ეს არხი და მეგობრებო, გეხვეწებით, აი ფოტოს ხედავთ? აი ამ TikTok channel-ზე, ანუ არხზე გადადით და გთხოვთ დააფოლოვოთ. და მანდ გავა ფეხბურთის ლაივები, რაღაცეები, ისე ასე, მაგალითად, გინდათ ჩემპიონთა ლიგის ბარსელონა ბენფიკის ან ატლეტიკოს მადრიდის თამაში, ხო? ყურება. და ვერ უყურებ ტელევიზორში, ფასიანი არისო, ხო, მაგალითად. იმ არხზე იქნება ყველაფერი, მეგობრებო. ლაივი გავა და გაჩვენებთ იქა. ნუ ასე ტელევიზორს ვაჩვენებ და ანუ ჩართული იქნება ლაივი. თუ მოგეწონებათ, აუცილებლად დამაფოლოვეთ, გამოიწერეთ არხი, ეს არხი და იქა დამაფოლოვეთ მეგობრებო. მოკლედ, გავედით, უკვე არ დღეს არის 22 თუ 1 თემე, მათ ჩამხედო კალენდარს. მათ ტელეფონს ჩამხედო. 22-ია დღეს. 22-ის დილა რა, თენდება. ოპა! რანაირია ცა, ე? გაძლო ყველაფერმა. არაფერი არ დანგრეულა, ჩემი მექანიზმაც გაძლო. ვა, ბიჭო! ვა, მაგარია. მილიჯერო. ყველაფერი კარგადაა? კი, წყალდიდობა იყო, მაგრამ ბუნკერებით გადავრჩით. ბუნკერები კი არ ზოგი სახლში კიდე იყო. ჩაიარა ეგრევე 12-ში 8-ისკენ მოვიდა და 13-ში დილას უკვე არ იყო. გადაგვიარა წევიდა და მალახიც ამოვიდა ამ დროს რა. ბიჭო, აბა მე ბუნკერში რატო ვიჯექი? მე რა ვიცი, დებილი ხარ შენ. რა ტელევიზორს არ უყურებდი? ბიჭო, ბუნკერში ვიყავი, იგი რა ქვია, ერთი კვირა. უი! არა, ენჩი ხარ შენ, ადრიანად ჩახვედი ყველაფერს ადრიანად რო აკეთებ. თავი განსხვავებული კი ქონდა, მაგრამ მაინც. ხო, კი, მაგრამ მაინც. ვაი, ეს ეტლი ისე იდგა როგორც დგას, ან თუ იქით იდგა ხალხმა, ქარმა წამოიღო მგონი. ქარმა კი არა და წყალმა. ძე ვიღოთ ერთი. არ ეტევა. ხალხო მეგობრებო, როგორ მიხარია რომ წყალდიდობამ ჩაიარა. წარმატებულად ყველაფერი კარგადაა, მილიჯერო ეს ხო შენი კალასკაა? კი. ბებია ჩემისა შელეგ. ბოდიში, ბოდიში მილიჯერო. სახლში შევიდეთ. ტელევიზორი უნდა ვიყიდოთ ხალხო, წავიდეთ? მაგრამ ცოტას დავიძინებ, მოდით რა. აი დედა. კაი ხალხო. ხო არა კიდე წერილი. აი ეს. ეს 112 და კიდე ერთ წერილი? აა ეს ისა. ხალხო, წინა ფართზე ვინც არ გიყურებიათ, გადადით და უყურეთ, ეს მეცხრე ფართია თუ არ ვცდები. ეს ეხა რასაც ვიღებ. მილიჯერო ეგდე. მადლობა. პლანქტონ. აი და თვალები. აი ხალხო. წევიდეთ აბა. ვაი დედა ხალხო. ერთი კაი მარკოვკა. ცას რა ჭირს ბიჭო ვერ ხვდები. მილიჯერო რა ხდება ხო არ იცი? რავი პროსტა ისა რაგი იგი გაიგი და იგი ჯაიგი ჯო. აჭარელი ხარ? დეთა. მილიჯერო შენ ხარ ნორმალური დილას რო გელაპარაკებოდი. თუ წინა დღეს გუშინ საღამოთ. ხო გისმენ. ამ კედელთან რო ვდგავარ გამო ცოტა გეხვეწები. რა ჭირს ცას? ამინდია ესეთი რა, ეს დღეები ხო ისა თოვლი არის მოსალოდნელი. თოვლი აქა? ხო, თოვლი. უი, კაია, კაი, აბა წავედი მე. აი დედა. ხალხო, კაი, ახლა წავიდეთ მაღაზიაში. მაგრამ. და დღეს ორშაბათია ხო? თუ რა დღეა დღეს? არ ვიცი, მაგრამ კაი. კაი ხალხო, ხა რა საქმე გვაქვს, რა გავაკეთოთ? ის ხო ოფისი დაგვიკეტეს ხალხო. ავტორიზაცია არ გაქვთო გავლილი. ბოდიში ხალხო. ვაი დედა. ოიო ბიჭო. ტელევიზორი გვჭირდება. ვიყიდი ერთ სამალ. მათ აქ საწყობში მაქვს. ესე ჩავთო ვიდეო ერთი. ჰა მეგობრებო, წამოვიღე ტელევიზორი. მოვედი. მოვედი. ჰოპ! სიო. თამშ ჩამოვკიდე ხალხო. ჩემო ოთახი გასალამაზებელია ძალიან თან. და ლოგინია მოსატანი. კაი, მერე ამოვიტან ერთი. იმას დავждები ხალხო. რეალისიტი თამაშობს. ვაი დედა. დეიცხო ჯერჯერობით მეოთხე, მესამე წუთია უფრო სწორედ. ბიჭო. მაცა სხვა არხზე გადავთო ესე, ბიჭობო. ესე. ჯერჯერობით მესამე წუთია. მბაპე! გოლ! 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 ბიჭო! მბაპემ გეიტანა! ვის გაუტანა? სიტის! ფუ მაგას მომუტყა! ვაი დედა, ეტყობა სიტის ფანია. გოლ! ოფსაიდი ხო არა ერთი? არა გოლ! მე ქარეს გადაუგდო თავზე პირდაპირ. ყოჩა ხალა მადრიდ. მე მასე ბიჭო. ნიკას, გაჩე ნიკას ოთახიდან პეჩენიები ავიღო. იმასე! შო, ჯამური არის 4-2. ეგრე. შევჩამო ერთი. ე ბიჭო! ყოჩა! კაია, როდრიგო! მბაპე! კიდე მბაპე! კიდე მბაპე ამად ვერ ავედი! კიდე მბაპე! სადა ის? სადა იქაც? იქაც სადა? იქაც სადა უნდა მივაფსა? იქაც სადა? იქაც! ბიჭო! აგე! ეგ ხო იყო? ბიჭო! გამადე მე თავი ვიცი რომ 2-0-ია. უაუ! ლენჭ 2-0! ჰალა მადრიდ, ჰალა მადრიდ, ინა დამას. კაია, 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 კაი, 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 კაი. კაია. აუ ბიჭო 2-0-ის მეტი ვერ გემიტანეთ. 5-2-ია ჯამური. ერთ კიდე გაგვატა, ო ანჩელოტიმ წარბი რაც ხა მოხდება ეხა დაგენზლაებით. მბაპე საჯარო მოსგარითა დარტყმა რა გოლი! ბიჭო, ტირილი მინდა. ბიჭო, ვიცი რომ ტირილი გინდა. შეხედე, საჯარიმოს გარე წევიდა. მეორე ეკლესიაში შევიდა. ლოცულას ეტყობა, რომ ერთი მაინც გეიტანოს სიტიმ. ბიჭო, დახედეთ, საჯარიმოს გარეთ იყო. ასე ისროლა ტრიველასავი და შეფრინდა პირდაპირ კარში. ჰუ, კაია! ჰე, ეხა დამატებული წუთებია. სიტი არტყამს. ბიჭი კურტუა ახ, გოლი! კაი, არა უშვა 3-1. სო ეხა გაათამაშებენ. სო 3-1! მადრიდი ჩემპიონთა ლიგაზე. ეგრე! უფ! მერვედფინალშია მადრიდი, ბიჭო! ეგრე! ის გონი ეკლესიაში რო ლოცულობდა, მე ერთი მაინც გაათანია. კარგად ილოცე. სიტიმ გოლი გეიტანა. ა? სიტიმ გოლ! მოვიგეთ ხო? ხო მოვიგეთ? ეგრე! 3-1 დამთავრდა. ეგრე, ეგრე. მადრიდის გულშემატკივარი უნდა იყო ბიძინა. ეგრე, კაი. ხალხო, დღეს კაი მატჩს უყურეთ. იქითური, აქითური. ეგ წევიდე ერთ ჩემო ტახტში დავდო. და ეხლა კიდე უნდა დავიძინოთ თორე. მინიჭერო 3-1 მოვიგეთ. ჯამური 6-3. კარგია, კარგია, კარგია. აი. Hala Madrid y nada más, y nada más. ჰალა მადრიდ. სო ხალხო ეგა ჰალა მადრიდ. პუტა მანჩესტერ სიტი. მოვისმენებ ერთი. კაჩი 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 კაჩი. რაო? ეგ რა არის ბიჭო, მაცა დუმინტი მაქვს. ჰა? ბიჭო, სოფელი. ვასკობ. სოფელია მანდ. ნახე ძმა. ეკლესია ჩანს. ვა, ვარსკვლავები რა ლამაზად გამოდის. წავედით იმას და გევიგებ, რა ქვია. ყოლი ფერის მცოდნე რო არის. მაგარი ვილიჯერია ეს. ვილიჯერო. ბიჭო, არ მძინას მე. აბა რა გჭირს? გაციებული ვარ. აა. მითხარი, მე უბრალოდ თავი დადებული მექნება, თვალები ხომ ღია. აა, ბიჭო, ერთი კითხვა დაგისვა შეიძლება? კი, როგორ არ შეიძლება. ბიჭო, იქით რა სოფელია? მაგე არის სოფელი 35. ასენსიო? ვინ? უი, ბოდიში. ხო, გაგრძელე. ხო, ვილიჩ რაღაც საშინელებები ხდებაო, სულებიო, რაღაცები მოჩვენებებიო, რეიკებიო, რეიტები, რუტიზები, ტუზიტები, რუტიზები, რეიტიზები და რაღაცეები. შენ მგონი მართლა სიტყვა რა რეიტუზები. კაი და მირჩევ მანდ წასვლას თუ არა? მარტო არა, აი ნიკასთან ერთად წად თუ გინდა რა და მარტო არ შეიძლება მანდ შესვლა. აა მეტროს რო აშენებენ აი ეგ ქვევით. სანამდე აშენებენ? აი ზუსტად იმ ვილიჯამდე და მერე ქალაქამდე გააგრძელებენ. აა იმ ვილიჯამდე იქნება და რო დაამთავრებენ მერე კიდე ქალაქამდე, ანუ ცალ-ცალკე ხო? კი, იქ უნდა გადაჯდე ცალკე სხვა მეტროში, ქალაქში რო წახვიდე. რამე ხო არ გაქვს სტაფილო, კარტოფილი? კი კაცო, სტაფილო აი. პირს ჩადევი. პირში? კაია, კაი, აბა კარგად მე დავიძინო უნდა. ხო წახვალ? კი, წავედი აბა. ბიჭო, შემდეგ ვიდეოში გავარკვევთ ხალხო. მაგას მე ყველა მასე არ და მეტრო. აი მეტრო ხალხო, შენდება ჯერჯერობით. მაგ სოფელს მე ისე არ დავტოვებ ხალხო. კაი აბა, რას გეტყვით, უკვე დაღამდა აგე რა. შეხედეთ დროს ზევით და ჩემპიონთა ლიგა იწყება. ჰაჰა. 22-14. დაძინების დრო არაა, მაგრამ მაინც კაი დავიძინოთ. ნუ ლოგინს მოვიტანა და ნიკასთან დავიძინებ რა. ნიკას ლოგინებს აღებულია. სად ევიძინო ბიძია? კაი ხალხო მოვიტანოთ და სანამ მომაქვთ ძალიან გთხოვთ ავიდეთ 2500 გამომწერზე და ციცინათელის ვლოგი იქნება. კი, არ მინდოდა თქვა, მაგრამ ამ მომენტამდე ვინც უყურა, იცი ისე ეცოდინება, რომ ციცინათელის ვლოგი იქნება. არავის არ უცხავთ ოღონდ ხალხო. რომ რამე შეგიძლიათ აი მეგობარს უთხრათ. ივნისში ან აგვისტოში გამოვა ვლოგი ან ივლისში. ზაფხულში ციცინათელაზეო. მე ვითომ ალექსის მეგობარი ვარ, ნუ ვიციო, უთხარითო, მოატყუეთ. ხო და ეგრე ხალხო. კაროჩე მეგობრებო, მაგარი ციცინათელის ვლოგი იქნება. და ახლა მე ახალი ტელეფონი მაქვს S24. ვინც არის დაგუგლეთ თუ გაინტერესებთ. ძალიან მაგარი ტელეფონია. კამერა ბომბა, მართლა ბომბა. აი, დიდ კამერის დონეზე იღებთ ეგ. კაი, მეგობრებო, აი ესე. დაუბრუნოთ ნიკას დივანი, არის გამომიყენებია. ინვენტარში მეგდო. ოი დედა, თვალში დემნელდა. აუ, სიტის გულშემატკივარი მოვიდა. ნელა პეპი არ დაიხრჩოს ცრემლებში. მიუწვა გვერდ ვიღაც. ტი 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 ტი. კაი ხალხო, ძალიან დიდი მადლობა აქამდე შენ წადი აქედან. ძალიან დიდი მადლობა აქამდე თუ უყურეთ. შენ ლენჩი ხარ ბიძა მგონი. გადი. გადი, გადი, გადი. გადი, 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 გადი. გადი, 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 გადი. ემასე! ვინც არ მიჯერებს, მიიღებს თავისას. კაი აბა ხალხო, ყველას კარგად დღეს თქვენთან იყო ალექსი, საცხა ნიკა, შემდეგ ვიდეოში უკვე მოვა ხალხო. იმედი მაქვს და წავალთ. ბანდა. მე ნინი, საბა და ნიკა. მე ნიკა, საბა ნინი. მე ნიკა, ნინი, საბა. აბა ყველას კარგად მეგობრებო. დღეს თქვენთან იყო ალექსი და აბა დავიძინე. გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ვიდეო, დღეს თქვენთან იყო ალექსი. კარგად..